Dar patișa când era acolo. Ara, uite ce tu ne-ai răzit. Ultima Columbia este mașina cu jurnalistică școală și Columbia este universitate. Este mai ore Fletcheris diplomatic școală. Capitolul universitate Boston. Ti dăm bavi mac. Cum o nici unde ți-a văzut, dar har movide. E ca mi-ți chiar își seară bor. Chiar își las foarte șerș mi-ndă. Ți-ți chiar își chiar își șuete că mănâncă. Să uite ce har movem zate. Da, gata, uite. Dar am ești interviu. Ești set formatic și întârum să așchim o video de dragat să vezi că kit xaudi. Ai zis că am și eset și echit hoi minor, dar pis. Da, e jos. Ai arga doar roța în bob. Ai rizgan ședge, văd că și anic arga opnerea componentă rizgan ședge. Uprobe drosovat are psahlși, ucate să atvici în ce-mi se ojax, ca să cutrevit paușeps. Meti și mizlia țero, dar țăr beurs, vikitho, peura Damian scutebi țalian, te sa intereso, ma ce li sa hala Damianeps,
და ხო იცი რა 4 წელი ციხემ და 3 წელი არ მიშვებდნენ გარეთ. კი, მაგას და ზვისო. ქვეყნის პარგლებს გარეთ და ნუ პრაქტიკულად ეგ ჩემთვის ციხეა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჩემი დასვენება ისეა შეუძლებელია და გამოდის რომ 4 წელი პრაქტიკულად არ დამშვენია და რეალურადაც არ დამშვენია, არსად არ წავსულ ვარ 4 წელი სამსახურიდან. ნაწილობრივ ეგ შენი არჩევანი ხო არ იყო, მეტყვი საქართველოში არსად არ გადიოდი. აი რაღაც რაღაც თითქოს აი ეს ტოქსიკური გარემოს ისეთი ნაწილი გახთი მაშინ შესისხორცებული რომ ვერც კი ხვდებოდი რომ დისტანცირება უნდა გაგეკეთებინა. აბსოლუტურად, ანუ ჩემი არჩევანი იყო თავისთავად ცხადია ჩემ გარეშე ამას ვერავინ ვერ გააკეთებდა, მაგრამ ტოქსიკური გარემოს ნაწილი დისტანცირება ეს არ არის. ჩემი პანიკას ხო იმაში გამოიხატებოდა რომ თუ მე ვტოვებდი მთავარს რაღაცა უცნობად ხდებოდა და ყოველთვის ხდებოდა. და მოდი ასე ვთქვა და ეს სტრესული ასახვა ამამპოვა ჩემში რომ მე უკვე მეჩვენებოდა თუ რეალურად ესე იყო თუ როგორც იყო. მთავარის დატოვება ყოველთვის მესაშშებოდა და პლუს ამას ჩემზე საქმე იყო მოგეხსენება გირაოს ქვეშ ვიყავი და რამდენჯერაც რაჭაში წავედი და ეს ერთადერთი ადგილია ჩემი სოფელი რაჭაში სადაც მე შემეძლო რომ შვიდოთ და თავისუფლად ყოფილიყავი იმდენჯერ გამირეკეს და დაკითხოზე დამიბარეს და აი ძალიან ყველა ვარიანტი უნდა ჩახვიდე თან ხო აი გეუბნებიან რომ აი რა ვქნათ უნდა ჩამოხვიდეთ და ეს ნიშნავს რომ დააბარგდე ბავშვებთან ერთად რაჭაში წახვიდე და მე ისე ვაბარგდე და სამ დღეში უკან წამოხვიდე ამიტომ რაღაც ეტაპზე ესეც შევწყვიტე და ამან ასახვა პოვა კი ამან ასახვა პოვა ჩემს დაკითხვებზე სულიერ წონასწორობას. დაკითხვებზე და ადამიანური მიმდგაცრუებებსაც მაინტერესებს, მე ამ ნაწილში მხოლოდ ეგ მაინტერესებს. აი წმინდა შენი ემოციური ნაწილი, მაგრამ აი როდესაც მაშინ აი რაჭაში წასულათაც კი ვერიცხლიდი ან თუ იცხლიდი ესეთ შედაკითხებოდა. ანუ შენს ოჯახზე, სოფოზე და შვილებზე რამდენად ფიქრობდი საერთოდ და რა კონტექსში იყო შენი ფიქრები? მთავარი პრობლემა ჩემი ამ პერიოდის მე ვფიქრობ არის ის რომ ყველაზე ბოლოს ვფიქრობდი ჩემს ოჯახს. რატო იმედით რომ გაგიგებდა? ხო. ხო, აი როგორც ხდება ხოლმე რა, ვინც გიყვარს იმაზე რომ ყველაზე ბოლოს უწევ ანგარიშს იმათ ვინც გიყვარს, იმიტომ რომ დარწმუნებული ხარ რომ ისინი გაპატიებენ და გაგიგებენ, გაგიტარებენ და შემდეგ ეს ასე არ არის. კი, კი, გაპატიებენ, გაგიტარებენ, მაგრამ ცუდია ასე მოქცევა, უსამართლოა. ისინი ვის გამოც ამას აკეთებ, ანუ შენი ოჯახი კი არა სხვები. სამოგვთი ისინი ვერ ავერებს ვერ გაიგებენ. ისინი არ დაგიფასებენ ამას. საქმე საქმეა, მაგრამ როგორც ნათქვა მე ჯერ წესია საქმე და მე საქმეა საქმე ვერ ქართულ დათოშყიაში ათორცდები და ხო, ჯერ წესია საქმე, იმიტომ რომ წესია, რომ ადამიანმა ჯერ ოჯახს უნდა დაუთმოს დრო და მე რა ყველაფერი დაარჩენს. მე გამიჭირდა ეგ ზუსტად რომ საქმისგან დისტანცირება ვერ ვისწავლა. რუსთავიორის დაცვის რეჟიმმა, მე უკვე მთავარის დაცვის რეჟიმმა ქნა ის, რომ მე მაქცია ამ ტელევიზიების მამად, მშობლად. ანუ ეს უფრო მეტად იყო ჩემს სახმაში შვილი და დაცვის ობიექტი, ვიდრე ჩემი ნამდვილი შვილები. სოფო სოფო ბევრად ძლიერია ვიდრე მე. სინამდვილეში ძალიან ბევრი პრობლემა გაიარა ჩემ გამო. პირადი ხასიათისაც მათ შორის არა მხოლოდ რაღაცა ცხოვრების წესთან დაკავშირებული, მაგრამ ცხოვრების წესთან დაკავშირებული უსაფრთხოებისაც მათ შორის და მე არ მინახავს არასდრო შეშინებული. არც კატეხილი, კი მინახავს კატეხილი, როგორც სხვა რაღაცების გამო. არა აი ამ საშროებებს და ასე შემდეგ, მაგრამ ბავშვებთან დაკავშირებითაც ეჭრა ბავშვებს ყოველთვის კითხვის ნიშნები, ან კითხვები ყოველთვის უჩნდებოდა, რომ რატო ხდება ასე ამ ქვეყანაში. ახსნა რთული იყო ძალიან. მე მკითხა ერთხელ სანდრომ დაჭერამდე ერთი ნახევარი წლით ადრე ალბათ, რომ რატო ვართ აქ? ან შენ ხო შეგიძლია იყო ქვეყნის პარგლებს გარეთ წარმატებული იურისტი ან სხვა რამე, კონდეს ბევრად მეტი ფული და იყო მშვიდად და ჩვენც ვიყოთ კარგად. რთული შეკითხვა არის, მაგრამ უპასუხე ასევე რთული. მაგრამ მე ეგოისტი ვარ. არა, მე ვთქარი რომ მე ესე ვხედავ ჩემ ცხოვრების დანიშნულებას. მე მგონია რომ მე მართებს ჩემი ქვეყნის და გულწრფელად გეტყვით რომ მე ამას საქართველოსთვის ვაკეთებ და მგონია რომ სწორად ვიქცევ. შეიძლება არასწორად ვიქცევ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ სწორად ვიქცევ. ამაზე მიპასუხა რომ მე მგონია რომ არ იქცევი სწორად, მაგრამ რა კი რა შენ ესეთული მაშინ? მგონია რომ ის უნდა აკეთო როგორც თვის სწორად. ისე სოფოს უნდა დაუბრუნდე. ადამიანები რომლებიც ვიცნობ და რომლებიც არ ვიცნობენ, ფიქრობენ რომ ეს შენი ძალიან დიდი ბონუსია შენს ანგარიშზე.
და ადამიანები ხშირ შემთხვევაში ხო პოლიტიკაში და დღეს ამ ასპექტში რა ასპექტში შეგაგიხილავენ ფიქრობენ რომ რაღაცნაირი გარკვეული დოვლათი ამ სახით უკვე გაქვს იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს ოჯახის მეუღლეს რა ტიპია შენი მეუღლე რა საკეთებს რა შინაარსი აქვს რა შეთავსი აქვს და ასე შემდეგ ანუ საფოზე უფრო მეტი უნდა გკითხო თუ რაღაცნაირი შორს მიმავალი გოგო რომელმაც მოიარა რა შეეძლო რაც გააკეთა ანუ ეს მისი მხრიდან იყო შენს მიმართ სიყვარულის გამოხატულება არამხოლოდ აი რა იყო შენი აზრით რა აქტივობა ჩვენ თანამოაზრეებიც ვართ ჩვენ არ ვართ მარტო ცოლქმარი შეყვარებულები არც მარტო მეგობრები თანამოაზრეებიც ვართ მიუხედავად იმისა რომ სოფოსაც დიდი პრობლემა აქვს იმის გააზრების რატომ ვარ მე აქ მაგრამ ციხეში რომ ჩავჯექი თუ ჩამსვეს თუ როგორც იყო ეს პრობლემა გაუქრა მან გადაწყვიტა რომ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა ეხა მანაც უნდა დაიწყოს მთელი თავის შესრულებით და მე მგონია რომ თუ ვინმე გამომიყვანა ციხიდან პირველში შეესყა სოფო. რომ აღმოჩნდა რომ ადამიანს აქ გასაოცარი კომუნიკაციის და დარწმუნების უნარები შეიძლება რომ ადამიანებს ძალიან მოეწონოთ პირველივე კომუნიკაციის. კი კი, სოციალური ცხოველია მარტივად რომ ვთქვა, აი კომუნიკაციური აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი შეუძლია არ დაეზაროს იაროს უკან გადადოს თავისი ასე ვთქვათ ფონი ნერვიულობის მათ შორის ბავშვებზე ნერვიულობის იმიტომ რომ ბავშვები მეცხეში ვიყავით და სხვა ნახევარჯერ საქართველოში არ იყო ეს მარტივი არ არის უცებ გაქრა დედაც მამაც და დედაც მაგრამ ბავშვები ძალიან ძალიან კარგად გაიგეს ბავშვებმა ეს ყველაფერი ისინი ჩართული იყვნენ ამ ბრძოლაში და ეს იყო მთელი ჩვენი ოჯახის ბრძოლა რეალურად ეს ასე მოხდა სოფო იყო ამის განმაპირობებელი და შემაკავშირებელი ამ ბრძოლის მხედართავარი ის იყო რა თქმა უნდა ერთმნიშვნელოვნად ასე ხა მე რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო და მე აღმოვაჩინე რომ ყველა ის შტაბეჭლება რაც მე მასთან დაკავშირებით ქონდა ოღონდ ქონდა სადღაც ქვეცნობიერად დალექილი და სადღაც ყოველთვის ვიცოდი თითქოს მე აღმოჩნდა რომ ყოველთვის ვიცოდი აღმოჩნდა რომ ესეა და შეიძლება კიდევ უფრო მეტად ესეა მეუბნებიან რომ ძალიან გაგიმართლა სოფოში და შემდეგ გაგიმართლა გამართლება არის როცა ფულს იპოვე გზაში სოფო ჩემი არჩევანია და მე ის შემიყვარდა და შემიყვარდა ისე რომ გადავწყვიტე რომ ცოლად მომეყვანა თორე შეყვარებულები მანამდე წყოლია მაგრამ მე რაღაც დროს ვერ გადავწყვიტე რომ ვინმესთან ერთად მეცხოვრა და შვილები მყოლა და საერთო ეს არის განსხვავება ამიტომ აი სოფოს გაუმართლა თუ არა ჩემში ეს არ ვიცი და რამდვილებით იმიტომ რომ მარტივი ცხოვრება მას არა აქვს ძალიან რთული ცხოვრება თანამოაზრეაო ჩემი მეგობარიო ჩემი შეყვარებული ყველაზე მეტად რა შე ა ჩემ ცხოვრების ნაწილია ვის გარაშეც მე ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება ვიცხოვრებ. აი მარტივად გეტყვი მე რომ ავად ვარ. აი გრიპიც რომ ჭირდეს, მაშინ ვარ ყველაზე მოწყვლადი. და მაშინ ვარ ყველაზე ჭირვეული ჭინჭყლი და აი არ მიყვარს ადამიანებთან კომუნიცირება. გარაშამყარო არ მიყვარს. ერთადერთი ვიზი მიმღეობაც მაქვს იყო დედა ჩემი ბავშვობაში და ეხლა არის სოფო. ანუ სხვისი შემოსვლაც კი არ მსიამოვნებს იმ ოთახში, ან მომიაროს, ან რა ვიცი, ან არ მსიამოვნებს, არავის დანახო, კი არ გვჭირდება. ვაი თუ თვითონაც ავად არის. ვარწმუნებს სულ რომ შენ არ ხარ სოფო ავად, ეხლა მე ვარ მარტო ავად და მე უნდა მომხედო, ხო? არა, ანუ ეგ არის ადამიანები, ბევრი ადამიანია რომელიც მე მიყვარს, რომელიც მჭირდება, მთელი ცხოვრება დამჭირდება, მაგრამ ის ვის გარეშეც მე ვერ შევძლებ ესეთი ადამიანი ერთია ჩემ შულებს კი არ არიან ეგეთები ცოფოა მარტო ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნიკ ავად ვარ რომ რამდენჯერმე ახსენე რა ტიპის მენტალური პრობლემები ჰქონდა მე მქონდა ქრონიკული დაღლილობის სინდრომი რაც ადამიანებს გონიათ რომ უბრალოდ გადაღლას, იმ ის ძალიან კომპლექსური და რთული პრობლემაა. გადაღლი და სტრესით იწყება, ეს მიზეზი ეს არის, მაგრამ იწვევს სომატურ პრობლემებსაც, ანუ ფიზიოლოგიურ პრობლემებს, გონიათ ყველაფერი გჭირს, რა ვიცი, სიმსივნით დაწყებული რევმატიზმით დამთავრებული, აი რა ვიცი, გრიპით, ანგინით და ყველაფრით. და იწვევს ფსიქოლოგიურ დისბალანსსაც რა, ანუ
როგორ გითხრა, ხასიათის ცვლილებებს, დეპრესიებს, გადაღლას იღვიძებ დაღლილი და საშინელი შეგრძნება. Მერე გაქნოა ესეთი, ასე ვთქვათ, როგორც მე ვეძახი, გასხმები, მათ შორის ეთერში მქონია, რომ ძალიან ცუდია და ეთერი ძალიან მძიმე რამეა ესა, პირდაპირ ეთერი, ვიღაცის კონია ალბათ, რომ მარტივია და შემდეგ ეთერი საშინელი სიმძიმეა, მით უმეტეს როცა კვირაში ერთხელ ან ორჯერ გაქვს და შეიძლება ხუთჯერაც მოგიწევს და მე მქონია ასეთი შემთხვევები. Ამის პარალელურად წარმოიდგინე რა ხდება თვალთვალი, დაჭერის მუდმივი, ასე ვთქვათ, რისკი და თავზე დაკიდებული გაქვს რაღაცა შანტაჟი, რაღაცა ტელევიზიის პრობლემა, იქ ფული, ტექნიკა, ხან რაღაცას იზავს, ხან რაღაცას არა, ადამიანური რესურსიც პრობლემატური, ახლა ტელევიზია არ არის მარტივი ამბავი, სრულიად დაუცველობის შეგრძნება, იმიტომ რომ ну дацуаро დაკყვება ეს კიდე ცალკე პრობლემა რა ურთიერთობაც არ უნდა კონდეს ამ ბიჭებთან მუდმივად ვიღაცაა შენთან ერთად და ეს პრობლემა არის რა თავისუფალი ადამიანისთვის ბავშვების შიში მუდმივად ჩემთვის ყველაზე დიდი შიში ეს იყო ყოველთვის იმიტომ რომ ეხა გიკო მაგალითად უცხოეთ შეყავს გაშვებული იმიტომ რომ ვიცი რომ პრობლემატურია 25 წლისა აი ეს ყველაფერი ჯამში იძლეოდა იმას რომ მე წონასწორობა დამერყვა სერიოზულად დამერყვა მაგრამ მთავარი პრობლემა ეს კი არა რომ წონასწორობა დაგერყვა ან პანიკური შეტევები მაგალითად რასაც ჩვენ ამბობ მთავარი ეგ საერთოდაც არ არის ადამიანებს ეს ემართებათ მით უმეტეს 21 საუკუნეში მთავარი ისე რომ ვერ მიხვდები რომ ამას განკურნება ჭირდება ამას ჭირდება სამედიცინო ჩარევა და ამაზე ვარ გაბრაზებული ჩემთანაც, რომ ძალიან გვიან ხო, აი ხო წარმოგიდგენი, მე მით უმეტეს ძალიან ესეთი ადამიანი ვარ. მედიცინასთან ძალიან ასე ვთქვათ, კარგად კომუნიცირებ, ქიმები ჩემთვის ჩაულებრივი ამბავია. მაგრამ ერთხელაც რომ მივხვდი, რომ უბრალოდ ესე აღარ შეიძლება, არც საკუთარი მეგობრების, ოჯახის წევრების, არც ტელევიზიის და მაყურებლის და არც საკუთარი თავის წინაშე, იმიტომ რომ ну ай гоняр ყველაფერი ჭიქ ჭირს უბრალოდ და დომის პროცესში ხარ სულ დაღლილი და ვეღარ გაიგებ პრაქტიკას ну ბოლოს მივედი თოდუას კლინიკაში ამ კომპლექსურ გამოკვლევაზე მიკვლიეს და მითხრეს რომ სომატური არ გაქვს არაფერი საერთოდ ხარ ჯორივით ჯამრთელი არა თვითონ მითხრეს რომ ეს არის კომპლექსური პრობლემა ქრონიკული დაღლილობის სინდრომი რომელიც ითრევს ყველაფერს მათ შორის სომატურ ჯამრთელობას ასე შემდეგ მაგრამ მოდის აქედან სტრესიდან ნერვული სისტემიდან აი ნერვული სისტემის აშლილობა ითრევს უკვე მენტალურ პროცესებს და სომატურ პროცესებს მითხრეს რომ ერთადერთი სახელი დაგვარი შეგვიძლია გითხრათ ვინც ჩვენ ვფიქრობთ რომ აი ამ რთულ კონდიციას და დასავლეთში ეს ძალიან ჩვეულებრივი და გავრცელებული რამეა იქ სადაც ხალხი ბევრს მუშაობს და ბევრი სტრესი აქვს და იქ ქრონიკული დაღლილობის სინდრომი ძალიან კარგად იცის ყველამ რა არის თუმცა კი ამერიკის ტემპია ხარ ახლა აა ზუსტად იქ ყოველ მეორეს ეს აქვს მაგრამ იქ პრევენციაც იციან როგორ უნდა იყოს და მე მივერდი გიორგისთან და უმარტივესი ჩარევით რამდენიმე მედიკამენტი და არც ერთი მათ შორის ფსიქოტროპული არ არის, არც ერთი საერთოდ. ხო, გიორგის არ უყვარს, გიორგი ჭეიშვილზე ფსიქიატრზე საუბარი, გიორგის არ უყვარს მძიმე ძაღლები, ამიტომ უყვარს გიორგი. არც ერთი მათ შორის ფსიქოტროპული არ არის. პრაქტიკულად რამდენიმე თვეში ეს ყველაფერი ალაგდა და დალაგდა. ნიკა გასო კამპანია, მაგრამ მე გეტყვი რა, რისი ანარეკლი იყო ერთშენიერ დღეს. მე დამხვდა ჩემი სახლის აი ესეთი ამოსასვლელი და ჭავჭავაძის ქუჩაზე აი ესეთი აღმართია და ამოხვალ დამხვდა მე კი არა და ჩემ შვილებს დახვდათ დიდი ბანერი სადაც ვიყავი გამოსახული სისხლიან და შოკში ჩავარდნენ ბავშვები რაღაცა ენა დაება რაღაცა პერიოდით ანუ ნუ ცუდი აღარ მინდა ამაზე მოყოლა ეს იყო კატასტროფა ჩემთვის ის კი არა ჩემ თავი დავინახე სისხლიან მე აღმოჩნდა თავ ქალაქში ეს ბანერები მაგრამ იქ შეგნებულად დაკიდეს ჯერ ეს რაღაცა მოწყობილობა და მე გააკრეს ეს ბანერი რომ ეყურებინათ ჩემ შვილებს თორე ხა მე რა უნდა მომსვლა და გამიტი ხო აი ეს აი ესეთი რაღაცეების პარალელურად პასუხად მემართებოდა ხოლმე და ეხლა ზუსტად ხვდები რომ ეს მიზანი ზუსტად ეს იყო ამ ყველა შენი წყობებიდან გავა ზუსტად ეს იყო მიზანი და მაგაზეც მაგასაც ძალიან განვიცდი რომ რატო მივყვებოდი ამაში პირობითად ივანიშვილს ხო ეს ხო ამას ხო ის არაკეთებდა ვიღაცა კახი კალაძე არ არის ეგრე ხარ როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა კონდეს კალაძეს მე პირობითად ხო
ეს ხომ ის გადაწყვეტილება არ არის და არც იმათი ვინც ფლობდა ამ რაღაცა ბანერებს. სხვათა შორის რატო დავიწყე იცი უკვე საკუთარი თავის მოწესრიგება ამ თვალსაზრისით. რატო რამ მიბიძგა კიდევ უფრო მეტად მისასვლელად გიორგისთან, იმან რომ მე მივხვდი. კი არ მივხვდი ზუსტად ვიცოდი ყოველთვის რომ ციხეში დამთავრდებოდა ეს ყველაფერი. მithქვამ შენთვის არაერთხელ, არავის არ გჯეროდათ, მაგრამ მე სამი წელი წინ ვამბობდი მაგამბავს. Მივხვდი რომ უკვე მოახლოვებულია დრო და ეხლა ჭირდება რომ ვიყავ შვიდად. Da, რაღაცნაირად იქ ჩემი კი ასე ვთქვათ მე ეს ნაფიქრი მქონდა, გააზრებული მქონდა, მაგრამ ჭირდებოდა შინაგანი სიმშვიდეც იმისთვის რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ შემძლებოდა ამის რეალიზაცია ისე როგორც ჩაფიქრებული მქონდა ამისთვის შენი სულიერი სიმშვიდე, შენი სულიერი და მენტალური პროცესები ძალიან დაშორებული არ უნდა იყოს როგორც ჩემ შემთხვევაში შეიძლება ხდებოდა ხოლმე და მაქსიმალურად უნდა დაახლო. ხო და ესეც მოხდა კიდევაც და მაგრამ ნუ ციხეში როგორც ციხეში. ნიკა ციხეში კარგად იჯდა, მაგრად იჯდა. ეს გამიგია ისეთი ადამიანებისგან, რომლებიც ფიქრობენ რომ ციხეში კარგად ჯდომა აუცილებელია კაცისთვის. აღმოჩნდა რომ ესე ფიქრობს საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა. ძალიან დიდი ნაწილი კი. რას ნიშნავს, რას გულისხმობენ ციხეში კარგად ჯდომაში? შე როგორ გონია, რას გითვლიან? არ ვიცი. ჩემთვის გაუგებარი სრულიად არ ფიქრობ რომ საზოგადოება სხვა მოლოდინი ქონდა შენ? აი რა. მაღალი ემოციური ძაბვის გასაგებია. საზოგადოებას გონია რომ დავიბადე რაღაცა Dolce & Gabbana-ს კოსტიუმში არ დავიბადე. არა, საზოგადოებას გონია რომ პერიოდულად როდესაც შენი ემოციური გასხმები უნახოთ როგორც შენ იტყოდი, გოეგონათ რომ აი ემოციური გასხმა იქნებოდა იქ ციხეში სინამდვილეში. არ მიცნობ საზოგადოება კარგად და რა თქმა უნდა. მე და ახლა ამ არ ვაპირებ ამ დავიკვა ხო ჯერ ცოტა ველური შეფასება არ ჩემთვის ეს ხო გესმით მე ანუ არ მესმის ეს რა არის და ვერი პროგნოზირებ ადამიანის თავისუფლებას რომ დაკარგავს ის როგორ მოიქცევა ძალიან მტკივნეული რამეა თავისუფლების დაკარგვა ძალიან ემოციონალ კითხო შიშია ის აკანში არა შიში ზოგადად ჩემთვის ცოტა უცნობი ემოციაა ხოლმე და ეს არ არის კარგი, მინდა გითხრა, იმიტომ რომ აი, რასაც ჩემ მეკითხება, აი, რატო წასულხარ ამაზე, რატო წასულხარ? ხო, იმიტომ რომ გასხმა ალბათ გამოიხატება იმაში, რომ შიში იმდენად დაძლეული გაქრო, რა ვიყო, მაინც ფსიქიკა გეუბნება, რომ ეხლა ცოტათი ხო არ გაგიშდი რა, აი, რაღაცნაირად იმას გიშო, გაჩვენებს, რომ გაგიშდი ცოტათი და ბოლოს ჩემ ოჯახმაც დაკარგა უკვე ეგ შეგრძნება, მათ შორის ჩემთან მიმართებით, იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი ხანი, დიდი პერიოდი, ხანგრძლივი პერიოდი, როცა მეუბნებოდა, რომ ხო არ გაგიშდი, მოკლავენ. შიში საერთოდ არ მქონია ნულოვანი. აი რა იყო, აი თუ გახსოვს ის როში. აა ძალიან მომზადებული ვიყავი, ყველა თვალსაზრისით ხო გეუბნება, ფსიქოლოგიურადაც თავარი მაინც გონებით მართვა არის პროცესების, ანუ უნდა გააზრებულიც უნდა კონდეს მარტო ფსიქოლოგიურად გადახარშული კი არა, გააზრებულიც უნდა კონდეს, რომ იქ რომ შეხვალ, როგორ უნდა მოიქცე, იმიტომ რომ ეს უნდა. კიდევ ერთხელ ამბობ, ფსიქიკა როგორ ძალიან მყარი ფსიქიკის ადამიანი შეიძლება დაინგრეს. აი დაინგრეს ისე რომ ვერ აკრიფო. მაგრამ ლაბილური ფსიქიკის აი ესეთი. მე და შენ რა ვარ. ისეთმა შეიძლება გაძლოს ბევრად უფრო მარტივად, იმიტომ რომ მისთვის აი ეს კედლიდან კედელზე მიხეთკება უფრო ჩვეულებრივი ამბავი იყოს. აი როგორ არის მე ამას ვეძახი იაპონური სახლის სინდრომს. იაპონიაში თავის დროზე აი რო შევიდა ევროპეიზაცია, დაიწყეს აშენება ძალიან ესეთი მკვიდრი ბრიტანული კოლონიური ტიპის სახლების. მე-19 საუკუნეში იოკოგამაში დაიწყო სხვა შორის ეს, იმიტომ რომ პორტი იყო და იქიდან შევიდა ბრიტანეთი და ხო იცი იაპონური სახლები როგორი იყო მანამდე რა, აი ფიცრულები, ძალიან დიდი სახლებიც კი იყო ფიცრებისგან აშენებული და რა მოხდა ერთხელ? მიწისძვრა იყო და ყველა ბრიტანული სახლი დაინგრა და სამაგიეროდ ყველა იაპონური სახლი გადარჩა. რატო? იმიტომ რომ ესე იყან ყალეს, მარა გადარჩნა. ფსიქიკაც ეგრეა სინამდვილეში, ხო? აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს სახლები კი ირყევა და ნერვებს გიშლის. თავისი რაღაცა იმითი ხმაურითაც ყევს. რა არ ინგრევა? მარა სტრესი რომ მოდის და უმძიმესი რაღაცა ეს მიჩეული ამყევას და მიყვება ამ სტრესიკითაც, აკეთაც. ვერ გამოიცნობ ციხეში. თავშულებს დაკარგვა ძალიან მწარე რამეა. შენ როგორ ვერაფრით ვერ შესანიშნავ? არა, შესანიშნავად კი არა, მიდგომ ანუ შენი თავის რაღაცა ჩვენი რაღაცა. არა, მე მზად ვიყავ, ხო გეუბნები, ეს უნდა გადახარშა. ერთია რომ მზად იყავ, მაგრამ მეორეა რომ იმ რეალობას შეხვედი ნიკა. ერთია ის რეალობა ბეტონი, ოთხი კედელი, ზიხარ და ეხლა შენთან შეასვენები ნიკა, ეხლა შე რა უნდა? ა ხო, ხო გასაგებია. უკან რო კარი იკეთება, ხო, იქ მაინც იწყებ ხელ ახლა ფიქრს. თავარი არის რომ რუტინა შეუქმნა შენ თავს. ყოველდღე რაღაცა აკეთო. მე მithumetes მე არ შემიძლია რომ რამე არ მაკეთო გამორიცხული ამბავი. უნდა უთხრა შენ თავს რომ იცი რა, ანუ მოცემულობაა, უნდა გადარჩე. და უნდა გადარჩე ღირსეულად. რა ვიცი ხა რა. გული არ უნდა გაგისკდეს დარდით პირობითად, ხო? ამიტომ რუტინა უნდა მოიფიქრო. რა არის რუტინა? რუტინა რა შეიძლება ხა იმოთ კედელში იყოს, ხო? ვარჯიში,
დალაგება, კითხვა, წერა, ტელევიზორის ყურება, ექიმთან გასვლა, დარეკვა, ასე შემდეგ. Რაც შეიძლება ადვოკატი შემოვიდეს ასე შემდეგ. Მაგრამ შენ რა, შენზე რაც არის დამოკიდებული, ის უნდა მოიფიქრო. Მე მაგალითად ესე დავყავი დღე. Დღის ერთი ნაწილი იყო რაღაცა. Დროის თან დრო გაწერილი მქონდა რომ დღის რანაირად, რა, დღის წესრიგი უნდა ქონდეს, ეგ არის რუტინა, ხო? Ამ დროს კითხულობ რაღაცა გასართობს, ამ დროს უყურებ ტელევიზორს, მე კითხულობ რაღაცა აკადემიურს ან non-fiction-ს, რაც გასართობი არ არის, ინფორმატიულია. წერ რაღაცას. Და რაც მთავარია, ყველაზე უფრო მეტად რაც დამეხმარა, ის იყო წონაში კლება. Წონაში კლება თავისახე მიზნად. Შევედი 95 კილო, გამოვედი 72. Არ უნდა იცხოვრო გარე სამყაროს ცხოვრებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ანუ არ უნდა იფიქრო იმაზე, ეხა გარეთ ვახტელ და მე შიგნით ეს უნდა შემოვიტანო. Ამის გაკეთება ადმინისტრაცია, ვინც აზრი არ აქვს, ისინი გეხმარებიან სინამდვილეში, ხო, მათთან სოციალიზაციის ერთადერთი წყარო ეგ არის და სოციალიზაციაზე უარის თქმაც კატასტროფა. ან იმასთან უნდა კონდეს სოციალიზაცია, ვინც იქ არის. 400 დღეში არასოდეს დრო არ გაგჩერებია? დრო გადის ციხეში არანორმალურად სწრაფა. რანაირად? აი, არ ვიცი, აი ეს გამოცანაა, ჩემ თუ მეგონა რომ ალბათ დამთავრებელი. არანორმალურად სწრაფად ისე გავიდა ერთი წელი და ისეთი რაღაცეები მოხდა. Rău picrob, că ești rogor mohta, e hlahanari, o imnisi, dar mereu picrob, mereu șeful de la șarșan de imnisi se la barat. Care te gri, care te? Pe evra tu prost a fost gata, stai ca și drovi dregare, că trebuie de. Ციხის დროით ვიღვიძებ, დასასრულელი ძაღლსა დახმარება, კაბინეტი წარმაქი, იმიტომ რომ თავში არ ვარ და ეხა დროებით უმშევარი ვარ, მოდი ასე ვთქვათ და ამიტომ 8 საათზე სასრულელივით გამიღვიძებ ხოლმე, თუ ვერ ვიბრუნებ ზევს ვიწყებ ჩაცმას რაღაცა, თან ჩაცმის სტილით შევიცვალე და დახლებთ ეგრე ვიწყებ, დილიდან სოფოკი ჟივით მეყოლებს ხოლმე, რა საკეთო, ან სად მიდიხარ, ან რა გინდა, ან რატო აგძინავს და შემდეგ, მაგრამ ნუ როგორც არის. ნიკა, რადგან რუტინაში ერთ-ერთი შემავალი იყო ოთახის დალაგება და ოთახი ბევრჯერ დაგილაგებია, დაახლოებით რამდენი წიგნი გედოს დასაკანში? Უამრავი. აი რა, დაახლოებით. Ну, ალბათ. Ну, ვაგზავნიდი უკან, მაგრამ იყო ძირითად ნაწილს, ანუ სამეცნიერო რაღაცეებს, იმიტომ რომ იქ წერა დავიწყე რაღაცეებს, უკან არ ვაგზავნიდი, რომ ჭირდებოდა ხოლმე სისტემა 200-მდე ალბათ. Საოცარი ამბავი ის იყო, რომ საოცარი ამბავი იყო, რომ შენი ცოლი რო იწერდა ამ წიგნებს, იქედან წერდნენ, რომ ხო კარგად ხართო. კი, ხო, ბევრ ფულს ხარ, ხარჯია თურმე. ხო და რა იყო მანდ ამბავი, რომ მე ხო წიგს ავიკითხავდი და მე ხო არ ვიცი ხა რა უნდა რა შემდეგი რა არის და სკოლეოს უყურებ რა გამოყენებული ლიტერატურა წიგნის წერის და რა გამოიყენა და ხა იქ ხო ვერ ხვდები, ყველაფერი კარგია, ცუდია რა, ანუ სათაურებით შეიძლება რომ ეს ალბათ მინდა, ნუ ავტორი რომ მოგწონს უკვე იცი იმის წაკითხული, ხა ეს ალბათ მინდა და ერთი წიგნიდან საღაც 20 ახალი სათაური ვაგზავნიდი სოფოს და რა ესენი მინდა და ზოგი წიგნი იყო, ზოგი სტატია იყო, მაგრამ სტატიებს თვითონ თამთამი ბეჭდავდნენ ხოლმე. Და ნუ ესე ხდებოდა, ხა იქ ყველა წიგს კი არ ვკითხულობ, რაღაცები არ მომწონდა, გადავდებდი ხოლმე, მაგრამ ნუ ეხლა ყველა წიგს ვერ გაარტყავს სკოლიოს მიხედვით. ყველა წიგნი ვერ მოასწარი სამწუხაროდ. სამწუხაროდ საბედნიეროდ გამომიშვეს, მაგრამ სამწუხაროდ წიგნები საკითხო ვერ მოასწარი. ნიკა, შენი შეცვლილი სტილი? Რაც გქონდა, მე ვგიშტები შენ როცა ამ სტილში ხარ. მე სულ ამას ვითხოვდი. მე მოვითხოვდი ამას ისე როგორც აქციის მონაწილე და არავინ არ მისმენდა, მაგრამ რას გვეუბნება შენი ახალი სტილი? რას ამბობს შენზე? იმიტომ ეს ხო შინაგანი გამოხატულება აქვს. მოდი, თუ გინდა პრინციპში ჩემს უფრო საინტერესო იქნება, ჯერ დავიწყოთ, როდესაც ის ნიკა გვარამია ტრანსფორმირდა, სხვა ნიკა გვარამიათ, ის მაშინ რა გითხარი იმ ცვლილებით და დღეს რას გვეუბნები ამ ცვლილებით? Машин გითხარით რომ პოლიტიკიდან წამოვედი, არც პროკურორი არ ვარ და ვარ ტელევიზიონში კი. ხო. და ჩაცმის სტილიც დაახლოებით ეგეთი იყო, ცოტა არტისტულ ჰიპსტერულ ტელევიზიონში აკვირდი. კომფორტული სხვა ჭი, მე მიყვარს ესე ჩაცმა, ჯინსები რაღაცეები. აი ესეთ შარვლებიც მიყვარს, ახლა რო თბილისის მერ საცვია და მანამდე ყველა კოცმა მე რო დამწინებდა. აჰა. ხო. მე უფრო ადრემეც სხვა შეიძლება უნდა უთხრა, თვილის მე კარგად იცავს, აქვე უნდა დავსცინო. მაგრამ ხოლმე გეუბნებით უკვე რომ ტელევიზიაში კი აღარ ვარ. მიიღო ამ სოციუმმა მათ შორის ამის გამო, იმიტომ რომ მე ძალიან ცხოვრული ვიყავი, ხო? თავარ არხზე რომ მოვედი, ეხლა ჩემი უახლოესი მეგობრებიც კი იძახდნენ, რომ ეს პროკურორი განათლების სამინისტროში იგივე იყო. განათლების სამინისტროში მომიწია რაღაცების შეცვლა რა, იმიტომ რომ ეს ხო სიგნალიზირებს რა, ანუ სიგნალია როგორ გაცვია, როგორ გამოიყურები,
რა ვიცი, რა გიკეთია და ასე შემდეგ, ეს სიგნალიზირებს რა, შენ კომუნიკაციის წყაროა, ხო? Და შეიძლება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იმაზე, ვიდრე ის რას ლაპარაკო. Ცოტა დამეკარგა ზღვარი, ანუ არის რაღაცები, რაც ეთერში არ უნდა გააკეთო, მაგრამ ანუ ეთერში აღარ უნდა გააგრძელო, მაგრამ ეთერი ხო ჩემ შემთხვევაში ძალიან შემთხვევითი ამბავი იყო, შენ კი იცი, რომ ეთერში დაჯდომა კლასიკური გაგებით ეთერი, რასაც მე როგორც აღვიქვავ ეთერში. Absolutely. ეს იყო პლატფორმა შენი სათქმის მაშინა. Absolutely ეგრეა. Absolutely ეგრეა, მაგრამ თან იმ ეთერშიც ამ პლატფორმით, ეს 2018 წელს იყო, ზუსტად ძალიან სურამშვილი წარჩენებზე ახლა. ცოტა მეუხერხულება ამის თქმა, მაგრამ ზუსტად ეს იყო გათვლა, რომ ამ წარჩენებს ვერ მოიგო, მან ვერ მოიგო პირველი ტური წარჩენა, ეს იყო პირველი პირველი წარჩენები, როცა ბიძინა ივანიშვილმა წაა. Da, da, xot meore turiste misi sahe, ai sahe rom nahe, mai mult piro gamori tsuli arame tsiheshi. Cartul de sahe, tsiheshi ar gamishoa, se sari gamori tsuli, ai sahe, iko mezgone boda, matcholis mez. Me tsliri adamiani var, ese tu ar copil khavi, სხვა ბევრი სხვა ა ბევრად მძიმე პერიოდი იყო ჩემთვის, ციხემდე რაც ხდებოდა უცხელად რომ მითხრა მე მინდა რაც მოეწონა ძა ისე ვისიამუნე ხახნა წაში სხვა მესმოდა უკმიდა.